რატომ მოიხსნა საყდრისის მაღაროს კულტურული ძეგლის სტატუსი? Აქვს თუ არა კომპანია RMG-ის მაღაროს ტერიტორიაზე მიწის სამუშაოების ჩატარების უფლება? Რა ბრალდებები აქვს კომპანიასა და კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს ერთმანეთის მიმართ და რა შეიძლება იყოს შექმნილი მდგომარეობიდან გამოსავალი? Კვირა 19 იანვარს 19 საათზე მაესტრო 24-ის ეთერში ნახეთ ტელედისკუსია ზვიად ქორიძესთან ერთად. Მონაწილეობენ: გიორგი გოგოჭური, საქართველოს ეროვნული მუზეუმი, არქეოლოგი. Ზვიად ბატიაშვილი, საქართველოს კულტურის და ძეგლთა დაცვის სამინისტრო. საომე ჭანტურიძე, სტუდენტური მოძრაობა მწვანე მუშტი. Nino Gujaraidze, მწვანე ალტერნატივა. Gura Mirtskholova, საქართველოს ეროვნული მუზეუმი, არქეოლოგი.